მესალმებით გადაცემას სტუმართან ერთად განაგზობ. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ქალბატონი თამუნა ციციძე, ინგლისური ენის პედაგოგი. მოგესალმებით ქალბატონ თამუნა, როგორ ხართ? მოგესალმებით, მადლობთ. სასიამოვნოა თქვენ თასწულობა. მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს, აბიტურიენტებს. დღეს მათთვის განსაკუთრებული დღეა. ნამდვილად განსაკუთრებული დღეა. ეროვნული გამოცდები დაიწყო უკვე 3 ივლისს ქართული ენითა და ლიტერატურით. და თქვენ როგორც ინგლისური ენის პედაგოგი, რამდენად მომზადებული არიან თქვენი მოსწავლეები, როგორ შეხვდნენ ამ ეროვნულ გამოცდებს, რა სიახლეები გვაქვს, ხომ არ ღელავენ? თქვენ ხომ არ ღელავთ? დავიწყოთ იქიდან გამომდინარე, რომ წელს უპრეცედენტოდ მაღალი მაჩვენებელია დარეგისტრირებული აპლიკანტებისა. თუ კი წინა წლების სტატისტიკას გადავხედავთ, 40,000-51,000 ფარგლებში ვიყავით ხოლმე ძირითადად. 47,000-მდე კი დარეგისტრირდა სურველები, მაგრამ აქ გასათვალისწინებელია ის, რომ მე-11 კლასელებსაც მიეცათ შესაძლებლობა, რომ მიიღონ მონაწილეობა გამოცდილებისათვის. კი, ეს ნებაყოფლობითია, გამოცდილების მისაღებად შესაძლებლობა აქვთ მიიღონ მონაწილეობა. რა თქმა უნდა, კონკურსში არ შევლიან თავიანთი შედეგებით, მაგრამ მაინც მაღალი მაჩვენებელია წინა წლებთან შედარებით და რა თქმა უნდა, კონკურენციაც ლოგიკურად მაღალია. მინდა ვთქვა, რომ ღელვით არ უღელავ. რატომღაც წინა წლებიდან განსხვავებით, წელს გაცილებით მშვიდადა ვარ. იქედან გამომდინარე, რომ ზოგადად ენის აქტუალურობამ განსაზღვრა და განაპირობა უკვე წლებთან ერთად ეს ყველაფერი, იმიტომ რომ იმდენად მოთხოვნადი გახდა ბევრ გასვლით პროგრამებში, არა მარტო პროგრამებში, მომდევნო ეტაპებზე. ფაქტობრივად მასიური სახე მიიღო საერთაშორისო გამოცდების ჩაბარებამ საქართველოს მასშტაბით და უკვე ეროვნულისთვის მზაობა მეტი მყარა და აბიტურიენტებს. მე მინდა თითოეულ მათგანს უსურო სიმშვიდე, რაც მთავარია, მაქსიმალური რეალიზება საკუთარი ცოდნისა და შესაძლებლობების და საკუთარი მიზნების აუცილებლად განხორციელება სასურველი შედეგებით. თქვენ ინგლისური ენის პედაგოგი ხართ, თუ შეიცვალა წელს რაიმე ამ კუთხით? ინგლისური ტესტში განსაკუთრებული ცვლილება არ ყოფილა, მხოლოდ ეს შეეხო წერით დავალებას, ისიც ძალიან მინიმალურ დონეზე. წინა წლებში ქონდა ეს თხზულება, სადაც ვეთანხმებოდით ან არ ვეთანხმებოდით მოცემულ თეზის, წელს წერენ ოფინენ ესეს, ანუ პრინციპი ფაქტობრივად მაინც იგივე არის, თავისუფალი თემა არის, თავ საკუთარი აზრი უნდა დააფიქსირონ. მეტი რამე რადიკალური ცვლილება არ ყოფილა, როგორც ვიცით, ცვლილებები შეეხო ისტორიის საგანს და იქ ცოტა უფრო ღელავდნენ აბიტურიენტებიდან გადმოცემით, რაც ვიცი. და წლებთან ერთად მარტივდება თუ რთულდება, ვთქვათ, საგამოცდო ტესტები? მე ვერ ვიტყვი, რომ მარტივდება. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ სასკოლო პროგრამა, კი ბატონო, სკოლის პროგრამა რომ კარგად გადავხედოთ, საბედნიეროდ იცვლება წიგნები და აი ახალ წიგნებში მართლა არის მოცემული ის პროგრამა, რომ დაძლიოს ეროვნული გამოცდების გამოწვევები ინგლისურ ენაში, კონკრეტულად მე ინგლისურზე გავაკეთებ აქცენტს, მაგრამ აქ საყურადღებო არის ზუსტად ეს სიახლე. ანუ წინა იმ წლების ის საფეხური ცოტა სირთულეს იწვევს, მე უცებ ამ დონეზე გადასვლას და აი უკვე მასწავლებელს ძალიან დიდი სამუშაო გიწევს, რომ არ იყოს ჩავარდნა და ადაპტირება მოხდეს ყველა მოსწავლისათვის, რომ ეს გასაგები იყოს თითოეული მათგანისთვის. და რა უნდა გითხოთ, ინგლისური ენის, ვთქვათ, საგამოცდო ტესტი რამდენად ასახავს მოსწავლის კომპეტენციას? ეს, ვთქვათ, ის, რასაც მოსწავლე, ვთქვათ, სწავლობს და გადის ამ ტესტია გათვლილი და ვთქვათ, შემდეგ, ვთქვათ, უფრო მეტი ცოდნა არ აქვს მას, თუ ეს ტესტი კარგად ასახავს მის ცოდნის დონეს, მის კომპეტენციას? ძალიან სწორი შეკითხვა, თამუნ, მადლობა. ზოგადად ენაიდან გამომდინარე ვფიქრობ, რომ ეს ტესტი ძალიან სწორი დონე არის იმისთვის, როცა უმაღლეს სასწავლებლის ამბიცია გვაქვს და გვინდა, რომ შემდეგ საფეხურზე გავაგრძელოთ სწავლა. მეორე საკითხი არის, ანუ რამდენად უწევს მოსწავლეს სკოლაში ამ ყველაფრის გავლა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ მასიურად საქართველოს მასშტაბით ეს რეპეტიტორობის ინსტიტუტი საკმაოდ აქტუალურია. თუმცა მე მინდა აღვნიშნო, აი ახალი წიგნებიდან გამომდინარე, წეხანაც ვახსენე, მართლა განსაზღვრულია თითოეული კომპონენტი, მოსმენაც, წერაც, ლექსიკაც, გრამატიკაც, რომელიც ფარავს იმ მოთხოვნას, რაც ეროვნული ტესტის ფარგლებში არის ინგლისურ ენაში.
სხვა საგნის კომპეტენციაში ვერ შევიჭრები. მაგრამ ეს არის ახალი. ეს მეორე წელია, რაც ეს ახალი წიგნებია. ამიტომ შესაბამისად, აწი წესით უფრო აღარ უნდა გაუჭირდეს სამონსურ თაობას, რადგან ქვემოდანაც მოყვება, დაწყებითების საფეხურიდან და იცვლება ეტაპობრივად და ძალიან სწორი ფორმულირებით მოდის პროგრამული მასალა, მაგრამ ამას დაჭირდება დრო. ანუ ეს შეიძლება მომდენო წლის ნაკადისთვის ვერ იყოს დამხმარეს გარეშე დაწრებადი. ბავშვები რამდენად მომზადებულები არიან? თავად აბიტურიენტები ხომ არ ნერვიულობენ გამოცდებს და აქედანაც მინდა გავამხნეო თითეული მათგანი. არც მათ აქვთ განსაკუთრებული ხელვის მომენტი კონკრეტულად ინგლისურ ენაში, იმიტომ რომ ანუ წლემდე ნაკაჩი უმრავლესობას B2 სერტიფიკატი აღებული აქვს KFC-ის გამოცდაზე და შესაბამისად ეროვნულის ფორმატი ჩვენთვის ძალიან უკვე მშობლიურია. შესაბამისად ხელვის მომენტი არ აქვს განსაკუთრებულად, თუმცა გამოცდა ყველა გულისხმობს შინაგან აფორიაქებას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვეტყვი მათ, რომ ირწმუნონ საკუთარი შესაძლებლობების და მშვიდად იმუშაონ თავიანთ ტესტზე. და ანუ იხვეწება საგამოცდო სისტემა წლებთან ერთად ასე გამოდის. ოხ, ცოტა tough question არის. დახვეწას რაც შეეხება, მე ვფიქრობ, რომ დასახვეწი უფრო ქვევით გვაქვს, ბევრი რამ სისტემაში, მიდგომები, დამოკიდებულებები, აი თუნდაც შედეგზე ორიენტირებული კვლევები, თითქოს ძალიან ხშირად არის რეფორმები ჩვენს ქვეყანაში და მე არაერთხელ აღმინიშნავს ეს, რომ ეს არ არის მარტივი მოსწავლისათვის. ყოველ მეორე საფეხურზე, ყოველ მეორე წელს სიახლე და ანუ ფაქტობრივად მე არ ვიცი რამდენად ჯამდება და ანალიზდება შედეგები იმ ერთისა, წინა რაც იყო და რა მოგცა, რა ვერ მოგცა და იქიდან გამომდინარე დანერგილი მეორე და მესამე. გამოცდები რომ მნიშვნელოვანია, ამას არავინ არ უარყოფთ. მაგრამ მე მაგალითად მაინც ვფიქრობ, რომ ბევრი დეტალი დასახვეწია, თუნდაც პროფესიების მიმართულებით უნივერსიტეტებში. ძალიან კარგია, რომ ბერმა უნივერსიტეტმა მიიღო გადაწყვეტილება და შიდა ბარიერები აწია კონკრეტულ საგნებზე, რადგან იმ პროფილის კუთხით მიდის სტუდენტი, ჩვეულებრივი ბარიერით არ იღებს. ეს ასეც უნდა იყოს. მე რომ მაგალითად მინდა ინგლისურის ფილოლოგია და ჩემი ბარიერი მხოლოდ 20%-ია მაქსიმალური ქულის შემიძლი ამ ქულით მოხდე ინგლისურის ფილოლოგიაზე, ვფიქრობ, რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ მე შესაბამისი კომპეტენციით უნდა მივიდე ამ სფეროში, შესაბამისი მზაობით. ჩვენთან კიდევ მეორე პრობლემა დგას ზოგადად, ქართველებმა ცოტა კარგად ვერ გავაანალიზეთ, სწორად ავარჩიოთ ჩვენ, დავგეგმოთ ჩვენი მომავალი. აუცილებლად ყველას უნდა ქონდეს დიპლომი, ყველა უნდა წავიდეთ უმაღლეს სასწავლებელში. რეალურად, იმიტომ რომ ქვეყანაში კადრები გვიჭირს, მე მაგალითად ინჟინრების, თუნდაც არქიტექტორების და გვიწევს მოვიწვიოთ უცხო ქვეყნა, როცა საქართველოს ნიჭიერებაზე მსოფლიო საუბრობს და იმავე სფეროში, მსოფლიო მასშტაბებით საოცრად წარმატებული ადამიანები ყავს. გერმანიის მაგალითი იდეალურია, სადაც მოსახლეობის 10% მიდის უმაღლეს სასწავლებელში. შედანარჩენი პროფესიულს მიმართავს უმეტესწილად. იმიტომ რომ იცის, რომ დასაქმების მეტი მოკლეა დაჭირდება დასაქმებისათვის და ამავდროულად საკუთარ თავს პოულობს სწორ ადგილზე. ჩვენ თუ ამას კარგად გავაანალიზებთ, თუ კარგად სწორად დავგეგმავთ აი ამ ბავშვების ინფორმირებულობას, ადგილზე მიყვანას, გაცნობას, რომ აი ასე შეიძლება დაიგეგმოს ჩემი მომავალი და საკუთარი თავის აღმოჩენა უნდა ვასწავლოთ. მე სკოლაში შესვლის შემდეგ იმდენი რამე გადავახალისე ჩემს თავში, როგორც მასწავლებელმა, ეს უდიდესი პასუხისგებლობა არის და განსაკუთრებით სადამრიგებლო, როცა ჩავიბარე და აწი უნდა დავიწყო მუშაობა, უკვე ვუშაობ სამუშაო გეგმაზე, ასაკობრივად რომ ეკლასში რა უნდა გავაკეთო, რომ მათ აუცილებლად ქონდეთ სწორი ხედვები თავიანთ მომავალზე, დაგეგმონ სწორად. სკოლა არის მთავარი ბირთვი იმისა, ჩამოაყალიბოს, ფორმირება მოახდინოს მოსწავლის როგორც აკადემიური მზაობა, ასევე პიროვნული და ფსიქოლოგიური მზაობა აი იმ უმაღლესისთვის. იქ უნდა დაინახოს მოსწავლემ, რომ მე მოწოდებით მინდა, უნდა გავაგრძელო ეს სფერო, მაგრამ იცი რა, მოდი, ჩემს არ არის ეს უმაღლესი, მე მინდა ვიყო კარგი კონდიტერი მაგალითად და წარმატებული ამ საქმეში, არანაკლებ წარმატებული ვიდრე იურისტი, ვიდრე ეკონომისტი. აი ეს ქვეყანაზე ძალიან კარგად აისახება საბოლოო ჯამში.
ადრე იყო გარკვეულწილად საკმაოდ პოპულარული ეს პროფესიები, ვთქვათ, უნდა გამოსულ ნაუცლებად იურისტები, ეკონომისტები და საკმაოდ დიდი რაოდენობით იურისტები და ეკონომისტები ყავდა ქვეყანაში, არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ, რომლებიც შემდეგ სხვა პროფესიებში, სხვა მიმართულებით იყვნენ დასაქმებულები. და რეალურად იკავებდნენ იმ ადამიანების ადგილს, რომლებიც იმ სფეროს წარმოადგენდნენ. აი მეც მქონია შემოთავაზება ბანკიდან მაგალითად, რომ მემუშავა. არასოდეს არ დავთანხმებდა, მიუხედავად იმისა, რომ სტუდენტი ვიყავი და მნიშვნელოვანი იყო თუნდაც სამსახური, იმიტომ რომ მე ასო ჩემი მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე, ვერ დავიკავებდი ეკონომისტის ადგილს. პირველი, იმიტომ რომ არ იყო ჩემი პროფესია. შეიძლება ძალიან კარგადაც გამერთვა თავი, კი ბატონო, გამევლო ეს გარკვეული პროგრამა, რაც საჭირო იყო და გაცილებით მეტი პასუხისმგებლობით შეიძლება გამერთმია თავი, მაგრამ მე მას ფიქრობ, რომ ეს იქნებოდა ჩემგან არასწორი ნაბიჯი, იმიტომ რომ ყავს ეკონომისტები, არიან სტუდენტები, წარმატებული სტუდენტები. მე ინგლისურის ფილოლოგია რომ დავასრულე, უნდა ვიმუშაო ჩემ სფეროში, ეკონომისტმა ეკონომიკურ სივრცეში, იურისტმა იურიდიულ გარემოში და მე გეშველება ნამდვილად. და წელს რომელი მიმართულებებია პოპულარული თქვენი მოსწავლეები, რომელ ფაკულტეტებს? რამდენადაც გასაკვირი არ მეყო, ძალიან პოპულარული გახდა არქიტექტურის ხაზი და მიხარია. რადგან სხვანაირ ხედვას ითხოვს ეს პროფესია მათემატიკურსაც და სხვა ჭრილებსაც, პოპულარული და აქტუალური რჩება სამართალი ისე. სამართლიანობა ნაკლად გჭირდება ჩვენ ქვეყანაში. ისევ აქტუალურობას ინარჩუნებს სამედიცინო სფეროც, მაგრამ ნელ-ნელა მარკეტინგი და მენეჯმენტი ეს ნომერ პირველია ალბათ ისევ ჩამონათვალში. მარკეტინგული ეს გათვლები, განსაკუთრებით ქუთაისში განაპირობა ჩვენმა ახალმა უნივერსიტეტმა საერთაშორისომ და დაინტერესება დიდი არის ამ უნივერსიტეტის მიმართ და მიხარია, რომ ჩვენ ქალაქშია, რადგან გადინება დიდია ქალაქიდან და მე ეს ყოველთვის ტკივა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ქალაქი, რომელიც იშვიათია მსოფლიოში და მინდა რომ ყველა ის ძლიერი მომავალი თაობა იყოს ქალაქისთვის და ქმნიდნენ, ავითარებდნენ მშობლიურ ქალაქს. ერთი საინტერესო გაკვეთილი მქონდა ბაგრატის ეზოში, ზოგადად არ მიყვარს სტანდარტული არაფერი და განსაკუთრებით აღიარებ არაფორმალური განათლების შედეგებს ძალიან მკვეთრად და აშკარად. და ერთი ასეთი შეკითხვა მქონდა ჩემს მოსწავლეებთან, ფურცლები ჰქონდათ, არ იცოდნენ რა კითხვები იყო და ვის რა შეხვდებოდა და ერთზე ეწერა მე რომ თამუნა ვიყო, რას გავაკეთებდი და ასეთი პასუხი ჰქონდათ, მე რომ თამუნა ვიყო, არ დარჩებოდი ამ ქალაქშიო. და რადგან თქვენში გაცილებით დიდი პოტენციალიო და აუცილებლადო მე სხვა გზას ვიპოვიდიო. მე მინდა კიდევ აქედან ერთხელ ვუპასუხო, რომ როცა საყვარელ საქმეს აკეთებ, მერწმუნეთ, ამას არ აკეთებ მხოლოდ საკუთარი თავისთვის. მე ძალიან მიყვარს ჩემი ქალაქი, გულშემატკივრობ ყოველთვის. მართალია, განვითარებისთვის მნიშვნელოვანია, შეიძლება გახვიდე, განავითარო შენი პროფესია, გაიზარდო კიდევ ისე, მაგრამ აუცილებლად უნდა დაბრუნდე იმისთვის, რომ ეს ყველაფერი გააზიარო შენს ქალაქში. ანუ ბევრს აქვს მსგავსი სურვილი ქალაქის და ქვეყნის დატოვებისაც. ამიტომ უნდა შევხაროთ ჩვენის გარემო, რომ მათ არ გაუჩნდნენ მშობლიური ქალაქის დატოვების სურვილი. ან უკეთეს შემთხვევაში პროფესიონალების დაბრუნება იყოს უფრო აქტუალურ დღის წესრიგში. სურვილებზე, უკეთეს გარემოზე ქალაქში დაბრუნების სურვილზე ვსაუბრობდით და განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა აღნიშნა, რომ ხელფასები გაიზრდება მასწავლებლებისთვის 500 ლარით 1 ივლისიდან. როგორ თვლით, რამდენად აისახება ეს მასწავლებლების მოტივაციაზე, ან თუ უკვე აისახა თქვენს ხელფასზე? ეს საკითხია, რომელიც მე მგონი ყველაზე აქტუალური იყო ამ ცხელ დღეებში, ცხელივე ფონით. ვფიქრობ, რომ მასწავლებელს მოტივაცია ყველა ადამიანს ჭირდება, მაგრამ აქ ცოტა ძალიან რადიკალური ვიქნები. ჩვენ როცა პროფესიას ვირჩევთ მასწავლებელი, ეს უკვე მოტივაციაა. რა ანაზღაურებითაც არ უნდა მუშაობდე, მე ვფიქრობ, რომ პასუხისმგებლობას უნდა ითავისებდე, რომ შენ ხვალინდელი დღე ხარ.
ჩვენი ქვეყნის. ჩემზე ვერ იმოქმედებს პირადად, ძალიან თამამად ვიტყვი ამას, შეუძლიათ გადაამოწმოთ ეტაპებზეც შემდეგ, იმიტომ რომ მასწავლებლობა სხვა პროფესია არის და უდიდეს პასუხისგებლობას გვაკისრებს მე ყველა მომდევნო პროფესიის წინაშე. დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია აი ამ ხელფასების მატებამ, თუმცა ზუსტად მაინც სქემა ჯერ კიდევ ვერ არის კონკრეტულად განსაზღვრული ალბათ. დღის ბოლომდე აისახება ჩვენს პირად გვერდებზე, როგორც ვიცი, ვის რა როგორი ცვლილებები შეეხო, იმედია რომ იქნება თანასწორუფლებიანი და არ გამოიწვევს მასწავლებლების დაპირისპირებას, უკმაყოფილებას და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ მოტივაციისთვის მასწავლებლის უნდა იყოს მოსწავლე. ანუ მასწავლებლობა შინაგანადაც რაღაც უნდა მოდიოდეს. მასწავლებელი უნდა, ანუ მასწავლებელი უნდა იყოს შინაგანად აუცილებლად და ჩემთვის სტატუს ყოველთვის განსაზღვრავს ჩემი შედეგი მოსწავლესთან. რა თქმა უნდა, განვითარება ყოველთვის გჭირდება და ვერც ვერასდრო შეწყვეტავ. ეს არის მდგომარეობა, რომელმაც აი მოდუნების საშუალებას ვერ მოგცემს და არ გაგუფლება მოდუნდე. მაგრამ აი მაინც ვფიქრობ, ყველა წინ ჩემი გადადგმული ნაბიჯი საკუთარ თავზე მუშაობის განვითარების მეთოდურად იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა მიმართულებით, აუცილებლად უნდა აისახოს ჩემი მუშაობიდან გამომდინარე მე ჩემს მოსწავლეებთან, სადაც მე მიწევ შევიდე და ჩავატარო გაკვეთილი. ეს არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი სტატუსი. მაინც საუბარი იყო, რა ვთქვათ, საათობრივი ანაზღაო, საათობრივი საათებზე იქნება დამოკიდებული ეს ახალი წესი თანაზღაურება, რა ვთქვათ, მასწავლებლის სტატუსზე, მის გამოცდილებაზე, რა ვთქვათ, იმასთან დაკავშირებით ჩაბარებული აქვს თუ არა მას გამოცდები და აი გარკვეულწილად, ანუ იყო საუბრები იმაზე, რომ ეს ახალი გადაწყვეტილება არის უსამართლო. კი, გამოიწვევს ეს, რა თქმა უნდა, ქაოსი ცოტა. ძირითადი აქცენტი, ნუ რაც ჩანს ჯერჯერობით სქემიდან, არის რომ საათობრივზე მოდის ძირითადი დატვირთვა, მაგრამ აქ საყურადღებო არის ახლა ის სკოლები და კონტინგენტი, სადაც ეს საათობრივი დატვირთვა დაბალია. ალბათ ესეც დაბალანსდება, ამიტომ რომ არ უნდა დაიჩაგნონ ის ადამიანები, ხო, სიტყვებზეც არა აქ მაღალი საათობრივი დატვირთვა. ასევე ფიქრობ, რომ ძალიან სწორად და ფაქტიზად უნდა მოხდეს დაბალანსება იმისა, რომ ანუ ამ ადამიანებმა, ვინც იშრომეს ამ სტატუსებისთვის, საკმაოდ დიდ ენერგიას, დროს და ძალისხმევას მოითხოვს განსაკუთრებით პორტფოლიოზე მუშაობა და ეს ფიქრობ, რომ ისეც უნდა იყოს მასწავლებლის აუცილებელი პრიორიტეტი, რომ ჩვენ ვიმუშაოთ იმისთვის, რომ ანუ არა მხოლოდ დოკუმენტაცია ვაგროვოთ და ჩავალაგოთ, იმიტომ რომ ეს ჩვენ გვჭირდება მე კარიერული ცდისა და განვითარებისთვის, არამედ რეალურად ეს აქტივობები აუცილებლად იყოს გათვლილი და მორგებული მოსწავლეებისათვის და იმ შედეგებისთვის, რითვისაც დაუგეგმეთ და განვახორციელეთ. ვფიქრობ, გადასახედი იქნება ეს საკითხი, იმიტომ რომ ეს საათობრივი დატვირთვა გათანაბრებასთან გამოიწვევს მერე უკვე სტატუსის მქონე მასწავლებლებში უკმაყოფილებას. ალბათ ესეც იმიტომ მოხდა, რომ წლების განმავლობაში მიმდინარეობს ამაზე კამათი, რომ ანუ ვიყოთ თანაბარ პირობებში, რომ აი მაგათად მეც არ შრომობ ნაკლებს, რომ შეიძლება არა ვარ მენტორი, მაგრამ არანაკლებ ვიხარჯები მოსწავლეებთან აქტივობებში, აქტიურობაში, პროექტებში და ასე შემდეგ და ალბათ აქედან გამომდინარე მიიღეს ეს გადაწყვეტილებას, რომ გათანაბრებას აქვს ადგილი, მაგრამ აი ეს ადამიანები მაინც რჩებიან კითხვის ნიშნის ქვეშ. და გავიტანოთ ამუნა, თქვენ წლების განმავლობაში სკოლის გარეთ ასწავლიდით, აბზადებით აბიტურიენტებს, ახლა სკოლაში გადმოინაცვეთ, რა განსხვავებაა და რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება? ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, რატომ მიიღე გადაწყვეტილება. სკოლის გარემოშაობის წლებშიც იგივე პასუხისგებლობით, რა თქმა უნდა, ვეკიდებოდი ჩემს საქმიანობას, უბრალოდ მეტი მცირე კონტინგენტი იყო, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობის თვალსაზრისით და როცა სკოლაში შევედი, მე დროებითზე მომიწია მუშაობა, მიწვეული მასწავლებელი ვიყავი და არ მომკითხა სიმართლე, თავიდან დარჩენაზე მიფიქრა, რომ სკოლაში უნდა დარჩენილიყავი სამუშაოდ, არ მიფიქრა, მიუხედავად იმისა, რომ მოწოდებით ჩემი საქმიანობა არის გაკვეთილი და მოსწავლე, კი, და დაღლების შეგრძნება ზოგადად არ მაწუხებს, როცა ვმუშაობ მათთან ერთად. მაგრამ აი დროებით ის ვადა, რომ ამოიწურა,
და ვირმელმას ასაც მანაცვლებდი მე ის გადავიდა სხვა ქალაქში და რეალურად გამოცხადა ვაკანსია სკოლაში ინგლისურის მასწავლებლის პოზიციაზე. ორი თვე აღმოჩნდა საკმარისი იმისთვის, რომ მე ამ ვაკანსიისთვის მებრძოლა და ეს მხოლოდ და მხოლოდ იმ კლასებიდან და იმ ბავშვებიდან გამომდინარე, რომლებთანაც მე გაკვეთილი შევდიოდი. აა იმდენად მივეჩვიე მათთან აი ამ ჩემ პროფესიულ მოღვაწეობას, რომ ალბათ ძალიან გამიჭირდებოდა დამეთმო თითეული მათგანი და გაკვეთილი თითეულ მათგანთან. გარდა ამისა, მე უფრო კიდევ აქტიურად არაფორმალურ ნაწილს მივყვები. სკოლაში მაქვს ინგლისური ლიტერატურის კლუბი. აქტიურ რეჟიმში მოქმედი. ჩვენ ძალიან სერიოზულ პროექტებზე ვიმუშავებთ. წელს ლიტერატურული ლეგენდები, შოთა რუსთაველი და უილიამ შექსპირის ციმბელინი დავაკავშირეთ ერთმანეთთან და ამის ნაშრომიც აქვს ძალიან ბევრი ფორმით. აი ჭირდებათ მოსწავლეებს პირველ რიგში აღმოაჩინონ საკუთარი თავი. მეორე ის, რომ ირწმუნონ, რომ შეუძლიათ. და მესამე ნდობის საფი უნდა კონდეს აუცილებლად. და აუცილებლად ჩართავ. აუცილებლად მოიყვან შენამდე და აუცილებლად მოუნდება, რომ სკოლა არ გაწესდეს. და რა უნდა გითხოთ? რა არის ყველაზე რთული მოსწავლეებთან მუშაობისას და დამწყებ პედაგოგებს რას ურჩევდით? აი პედაგოგიურის ფაკულტეტზე რომ აბარებენ აბიტურიენტებს რას ურჩევდით, რას ეთყოდით, რა იქნებოდა თქვენი მთავარი რჩევა? ჩემი მთავარი რჩევა ეს არის სიყვარული. თუ ბავშვი არ გიყვარს ნებისმიერი ასაკის, რაცაც მოიაზრებს ზოგადად საჯარო სკოლა დაწყებითი, საბაზო თუ საშუალო და არ გიყვარს საქმე, რომელსაც აკეთებ, წარმატებას დააკვირდებ. აუცილებლად. პირველი მაინც სიყვარულია. შენ უნდა გიყვარდეს, რასაც აკეთებ და გიყვარდეს თითეული მათგანი თავიანთი განსხვავებული შესაძლებლობების მიუხედავად. მე ყოველთვის ვამბობ გუშინაც აღვნიშნე სკოლის სპეცსაბჭოზე. ძალიან მარტივია და შედეგზე მარტივად გასასვლელი ძლიერ მოსწავლესთან მუშაობა. მე ცოტა გამოწვევები მიყვარს. მიყვარს აღმოჩენებზე მუშაობა, როცა აღმოაჩენ და აღმოაჩენინებ ძალა საკუთარ თავში და დაანახებ, რომ მას ეს შეუძლია. მომდენო საფეხურზე კიდევ უფრო მეტად შეუძლია. და ის უკვე თვითონ გთხოვს, შენ აღარ გჭირდება მიაწოდო, თვითონ გთხოვს, რომ მომდენო საერთოდ რას ვაკეთებთ. კლუბში აქტიობიდან აქტიობამდე არ ამოგასუნთქებდნენ მაგალითად. კიდე რას გეგმავთ? ხო უნდა დავგეგმოთ, კიდე როდის გავდივართ, რას ვაკეთებთ? 8 მარტს ჩვენ გავედით ქალაქის ბაზარში და მოვაჭრე ქალბატონებს მივულოცეთ ქალთა საერთაშორისო დღე. იმდენად ემოციური იყო ეს ყველაფერი. მათთვისაც ტექსტიც ერთად შევადგინეთ, მისალოდ ციფრათები გქონდა დამზადებული და ტკბილეულით მიმულოცეთ თითეულ მათგანს და შევეცადეთ, რომ წამიერად გაგველამაზებინებინა მათთვის ეს დღე და დაიწყებოდათ თავიანთი ყოველდღიური რუტინა. კი ბატონო, ყოველდღიური რუტინა. იმდენად დიდი ემოცია წამოვიდა, თვითონ დაიბნენ. იმდენად არიროდნენ ამხელა მუხს და იმის გათავისება, რომ თუნდაც ელემენტარული ქმედებით შენ შეგიძლია სხვა ადამიანს მიანიჭო წამიერი ბედნიერება, თუნდაც და ეს არამარტო მისთვის ხდება, შენ შინაგანად სხვანაირად ხედავ საკუთარ მეს, ანუ იმ დღის მერე აღარ გაჩერებულან არც აკადემიურ ნაწილში და არც აკეთ სოციო ემოციურ უნარებზე გათვლილ აქტივობებში. ამიტომ გაკვეთილის მიღმა ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ გაკვეთილამდე რომ მოვიყვანოთ, აი მანამდე საკუთარი მე უნდა მოვიცნოთ აუცილებლად თითოეულ მათგანში და თვალების ამოკითხვა უნდა ვიცოდეთ კლასში რომ შევდივართ. საკუთარი ძალა დავანახოთ ბავშვებს. აუცილებლად რომ მათ შეუძლიათ. კი ბატონო. რომ ისინი ჩვენი ღირსეული მომავალი გახდეს. თავისთავად. და საბოლოოდ რას ეთყოდით აბიტურიენტებს, რა რჩევას მისცემდით, როგორ გავამხნევებდით მათ 26-ში მთავრდება ფიზიკის გამოცდით. ფიზიკის გამოცდით, კი ბატონო. ისევ განმეორდები და ვიტყვი, რომ პირველი რაც არის აუცილებელია სიმშვიდე, არაყოთ პანიკას, ნერვიულობას, განცდას, რადგან ყველა ის თქვენი გათეული ღამე თუ დილიდან საღამომდე გაწერილი რუტინა მასწავლებლებიდან მასწავლებლამდე აუცილებლად დაგიფასდებათ თქვენი და თქვენი მასწავლებლების და მშობლების დიდი წვლილი. არ არის მარტივი აბიტურიენტობა არც ოჯახებისთვის, არც მასწავლებლებისთვის მერწმუნეთ და არც მათთვის. იყავით შემართებით, გჯეროდეთ საკუთარი შესაძლებლობების,
შეუძლებელი არაფერი. Да, კიდევ ერთი კითხვა, იჯენსის თაობასთან მუშაობა რამდენად რთულია, წამოვიდა ეს ტერმინოლოგია. კი, აქტუალური განსხვავებული არიან თქვა მილენიალებისგან. განსხვავებული თაობაა ნამდვილად, აქ ტრადიციული ხერხებით და ფორმებით ნამდვილად ვერ იმუშავებ, თუ გინდა შედეგზე ორიენტირებული და აქაც პირველი ფაქტორი ნდობა. აი ნდობის მოპოვება არის ნომერ პირველი სტრატეგია, რომ წახვიდე სწორად, ნაბიჯ-ნაბიჯ სამუშაო პროცესში. ეს ყველა ადამიანთან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, მაგრამ მათ სხვა ხედვები აქვს. ძალიან წინგვისწრებენ ჩვენ ბევრ საკითხში. თავად რამდენად მონდომებულნი არიან, თქვა ცოდნის მიღების კუთხით. და განათლებამ რამდენად დაიფასა თავი ახალ თაობაში. ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა წამოვიდა უკვე ის ტენდენცია, რომ უნდა იცოდე. განსაკუთრებით ეს განაპირობა იმამ, რომ შესაძლებლობები მიეცათ საზოგადოებრივი გაგზელების. ძალიან ბევრი პროგრამა შემოვიდა უნივერსიტეტიდან მისედაც და რომ ხედავენ, რომ აი მაგალითად ერთმა შეძლო რომ ჩააბარა გამოცდა, მოუვიდა მოწევა, შეუძლია გააგრძელოს ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ეს ძალიან დიდი мотиваცია და სტიმული გახდა მათ და მიხვდნენ, რომ ცოდნას აუცილებლად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ცოდნა ის ყველაზე მთავარი იარაღია, რომელთაც შეიძლება ებრძოლო ნებისმიერ გამოწვევას. ნამდვილად, დაგემშვიდობებით გამოტანთ თამუნა. მადლობა თქვენ აქტუალური თემებისათვის. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. მაყურებელს შევახსენოთ, რომ თქვენი სტუმარი იყო თამუნა ციციძე, ინგლისური ენის პედაგოგი. ნახვამდის.